რატო არ არის ჩემი კანდიდატურა და ვინც 4 ციკლი გაიარა არჩევნების ის ადამიანი თუ ავანტყოფი არ არის და აი ამი ყველაფრისგან სიამოვნებას არღებულობს მათ შორის ფიზიკოს შანსი არ არის რომ იმას კიდე მოუნდეს ერთხელ გავლა დიდი მადლობა 2017 წლიდან ვიყავი ამ ისტორიაში რა შემეძლო გავაკეთე 2018 წელს რეანიმაციაში მყოფი ოპოზიცია დავაბრუნეთ პოლიტიკურ არენაზე და სრულიად საკმარისი არის ახალგაზრდების დრო მოვიდა იმ ხალხის დრო მოვიდა რომელიც არ შემჩნეული არის და არც განზრახვა არ აქვს დაპირისპირებაში ერთმანეთის თავპირის მტრევაში ის რა ძალიან უყვარს თქვენ ტელევიზიას პირადი ცხოვრების ჩანაწერების გამოქვეყნებაში თქვენ ტელევიზიას თქვენი მართლობის დროსაც ახსოვს საკმაოდ ძიმე წარსულს ჩემი მართლობის დრო არ იყო ეგა ჩემი მართლობის დრო საგარეო არჩევნები გუნდი იყო ეგ საგარეო საქმეთა სამინისტრო არავის გუნდში არ იყო საგარეო საქმეთა სამინისტრო იყო საქართველოს სამსახურში თუმცა მაშინ არ გახსოვს თქვენგან დაგმობა შედეგი შეკითხვა ეს ხომანიშად ერთი ძალით ამ აღარ მინდა თქვენთან ლაპარაკი იყოს ადამიანებისგან დობა იცით რა არის ეს? ახლა აი გულის ტკივილით გეუბნებით ამას. ის რაც უნდა გაკეთებულიყო 8 თვის წინ, გაკეთდა ეხლა. ამ 8 თვის განმავლობაში მთლიანად შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია. ვინც დააგვიანა და ვინც ეს გამოიყენა საბაბად, რომ ნანატრის საშუალება მისცემოდა გასულიყო შეთანხმებიდან. ყველამ ერთად და ალბათ იმათი ბრალიც არის ჩემის ჩათვლით, ვინც ვერ შეძლო ყველასთვის აეხსნა რა სიტუაციამდე მიგვიყვანდა აი ეს სიურპრიზები, რომელიც მუდმივად უწყობთ ჩვენ მოკავშირეებს. გამოას დაიტან გრიგოლ. არ ამგონია რომ რამის გამოასწორებს ახლა, იმიტომ რომ არ ვიცი თქვენ გჯერათ რომ ქართული ოცნება შეთანხმებაში დაბრუნდება? მეზანი ჩვენო კარგი გამანები თავი რა არა ხა არ ვიცი მე არ ვიცი მართლა გითხრათ ამისათვის უნდა იყო ან ქართულოს ნებაში ან გიორგი გახარიას პარტიაში, მე არავის პარტიაში არ ვარ და არც ვაპირე, ბოლო არჩევნები არის ეს ჩემთვის ამის შემდეგ დაგემშვიდობებით. დიდი სია. არ ვიცი, ნახოთ ხა პოლიტიკიდან საქართველოს ვინ გაგიშვებს პოლიტიკიდან, მაგრამ არჩევნებში რომ მონაწილეობა მორჩა ფაქტი არის. არ ვიცი, აქვს თუ არა ერთმანეთთან კავშირი და სიმართლე გითხრა, არც მაინტერესებს, იმიტომ რომ ბატონ გახარიას 20 ივნისის იმისთანა ნეგატივი აქვს. დილის 12 საათიდან მეორე დილის 9-ის ნახევრამდე გავიარე მე 20 ივნისი. და მახსოვს ამ ადამიანმა და მისმა კაბინეტმა რა გააკეთა. და ქართველი ამომრჩეველი ამას დაუვიწყებს და რაც შეეხება ქართულ ოცნებას და ბატონ კალაძეს, აი აქ თქვენთან თანდასწრებით მინდა საქართველოს მოქალაქეების სახელი ვთხო. ბატონო გახა 2024 წელს კიდე საქართველოს თბილისის მერი იქნები და შეწყვიტეთ ჩვენი მოკავშირე პრეზიდენტებზე საუბარი. გაგიხსენებენ წარად, როდესაც ვიღაცას ეუბნებით, ყველა თავის სახელმწიფოს მიხედოსო, 2024 წელს ის ისტორიული კურიოზის ჩადენას როაპირებთ, რომ ევროპის კავშირს უნდა მიმართოთ წევრობაზე, ესტონელები გეტყვიან, ბატონო კახა, ეხა თქვენ მიხედეთ თქვენ სახელმწიფოსო. ოპოზიციას შეაფასებს როგორ შეაფასებს ახლა. ვერ შევაფასებ, არ გახარიაზე ვთქვიო. არა, ანუ მასთან შეფარდება ნიკამელიას და ოპოზიციის ერთობლივ განცხადებაზე მიდახკი. გვერდებიდან გადაიწყეთ. მიუერთდით. და რა შედეგს გამოიღებს და როგორი იქნება რეაგირება? ანუ რაღაცა საღიაზრი გაიგოს ჩვენმა მოკავშირემ ბრიუსელში საქართველოსთან. უკაცრავად გაიგოს ჩვენმა მოკავშირემ საღიაზრი საქართველოსთან, რომ საქართველოს პოლიტიკურ სპექტში არ არის მარტო უმადური ხალხი, რომელსაც არ ესმის, რომ მაგალითად 75 მილიონიანი ფინანსური დახმარება კი არა. ეს არის ევროკავშირის პოლიტიკური მხარდაჭერის სიმბოლო და თუ შენ ეს არ მოგწონს, თუ შენ იმაზე ფიქრობ, რომ ევროპის კავშირი აღარ გჭირდება, მაშინ თქვი ღიად რომ საქართველოს მოქალაქემ განაჩენი გამოგიტანო სამარჩევნებზე.